Polnisis kulturisa da dasonebis parkshi infrastrukturuli proektis ganxortseleba uakhles periodshi daiqeba. Tslebis ganvalobashi mouguarebeli sakitghi rats adgilobroebs diskomforts ukhnida randomme tveshi gadaiqreba. Municipalitetis khemtsvanelobis mer initsirebuli proektis detalebi nakhet khronikis mer momtsadebul syuzhetshi. Გაუქმებული არხი, რომელიც ბოლნისის კულტურისა და დასვენების პარკში მრავალი წელია ანტისანიტარიის კერას წარმოადგენს, უახლოეს პერიოდში დაილუქება. Მის ადგილზე კი ვარდების ბაღის გაშენება იგეგმება. გამავალი არხის მოსაწესრიგებლად ადგილობრივმა მთავრობამ ტენდერი უკვე გამოაცხადა. Კეთდება სანიაღვრე სისტემა, კანალიზაციები დაერთდება და შემდგომში ნახოთ, მინდა რომ გავაშენო საყვავილე ამ ტერიტორიაზე, არხის ტერიტორიაზე, რაც ადგილი დარჩება ცარიელი, მიწით შეივსება და 1000 ძირი ვარდი მაქვს ჩაფიქრებული, რომ დავრგო. Ბოლნისის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურის სამსახურში აცხადებენ, რომ პირველადი მონაცემებით ტენდერში გამარჯვებულად კომპანია გევა ითვლება. პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე პროექტი 57000 ლარით არის განსაზღვრული. სამუშაოების შესასრულებლად თანხა ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაიხარჯება. ფაქტურად არხი იმ ძველი სახით გაუქმდება. Შემდეგ ეტაპზე, როდესაც ჩვენ მოვახდენთ უკვე სარწყავი არხის აღდგენას პარკამდე მომავალ მონაკვეთს, იქ უკვე მცირე სახის ლატოკი შეიძლება გადავატაროთ. ამ სანიაღვრე არხის გაყვანით პარკში ძველი დაბინძურებული და ანტისანიტარიის კერა არ გაუქმებული არხის პრობლემას მოგვარდება. Პროექტზე მუშაობა უახლოეს პერიოდში შესაბამისი პროცედურების გავლის შემდეგ დაიწყება. სამუშაოების დასრულება კი სატენდერო პირობების თანახმად ოქტომბრის შუა რიცხვებისთვის არის გათვალისწინებული.